მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია ჩვენ ერთმანეთს არ შეხვედრი ვართ. დღეს შეხვდებით იმისათვის, რომ პრეზენტაციად ჩავატაროთ. დავგეგმოთ ჩვენი მომავალი, ასე ვთქვათ, გეგმები, სიახლეებს გავეცნოთ და ასე შემდეგ. ამის მერე Zoom-ში შეხვდებით და იქნება ყველაფერი ძალიან საინტერესო და კარგად. ესე იგი, სტუმრებისათვის მინდა გავაკეთოთ ჩემი თავის წარდგენა. მე გახლავართ მზია კერესელიძე. საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი ვარ 2017 წლიდან. ექსპერტის კვალიფიკაციით. სხვათა შორის აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ექსპერტი არის კვალიფიკაცია, რომლიდანაც დღეს უკვე კომპანიაში იწყება საინტერესო საფეხურები. კომპანიას აინტერესებს ესეთი ადამიანები, ვინც კვალიფიკაციას აკეთებენ, წინ მიდიან და ასე შემდეგ. თანდათან ჩვენ მუშაობის პროცესში დღეს ამას მივხვდებით, რას ნიშნავს იყო ექსპერტი, ხო? ამავე დროს ვარ სპიკერი და ევროკოუჩის აკრედიტებული კოუჩი, საბჭოს წევრი ვარ და სტუდიის პროგრამის ფრანჩიზის მფლობელი ვარ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დაიმონდის სტატუსი, როდესაც გაქვს, იმიტომ რომ შენ გაგზები გახსნილი, იყო ტრენერი, იყო შენი წინამძღოლი, იყო შენი გუნდისთვის, იყო ლიდერი და ასე ვთქვათ, ყველაფერი წაიყვანო შენს გუნდში და კომპანიისთვისაც ხარ საინტერესო პიროვნება. თუ მაგალითად ჩვენთან ერთად გუნდის წევრები, ახალი გუნდის წევრები შემოგვიერთდებით და გაივლით ჩვენთან ერთად მთელ აი ამ ეტაპებს, ხო, რასაც კომპანია გთავაზობს, ჩათვალეთ, რომ თქვენ ძალიან დიდი პერსპექტივა გექნებათ, ხო? ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ 2017 წლიდან საერთაშორისო სისტემა შევქმნით, არა მარტო მე, არამედ ჩემმა ლიდერთა საბჭომაც, ჩემთან ერთად და ეს ითვალისწინებს სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენი სისტემის განვითარებას. მაგალითად, ეს სისტემა პირველში იყო აზერბაიჯანში, აზერბაიჯანის რეგიონი ვთქვათ, ხო, რეგიონს ვეძახით ჩვენ დიდ ქვეყნებსაც კი, თურქეთშიც, პოლონეთშიც, საფრანგეთშიც, ისრაელშიც და იტალიაში დღეს არის ისეთი გუნდი, რომ შეიძლება გაგვისტროს საქართველოს თავისი მონაცემებით და შედეგებით, მეგობრებო. 2017 წლიდან 2000 წლამდე, თუმცა ახლა ეს უკვე 2023 წელი შეგვიძლია აქ ჩავწეროთ, რომ 2 მილიონამდე ინვესტიცია გაკეთებული საქართველოს გუნდს. ეს არის საამაყო, მაგრამ მე აქვე გაუსმევ ხაზს, რომ დღეს ახალი თაობა, რომელიც შემოდის Skyward Community-ში და უკვე 15 ეტაპზე შემოდის, თქვენ მინდა გითხრათ, გაქვთ ძალიან კარგი სიტუაცია იმ კუთხით, რომ დიდი ხნის ლოდინი არ დაჭირდებათ, კომპანია უკვე სადღაც ბოლოსკენ მიდის აქციების გაყიდვებთან დაკავშირებით, იწყება უკვე სერიოზული პროექტები, მშენებლობები. თქვენს თვალწინ ვითარდება ეს კომპანია, თქვენს თვალწინ მიდის ანატოლი უნისკის პროექტების განვითარება, მშენებლობა, ახალი ბიზნესური პროექტების ხელმოწერები და ასე შემდეგ. ყველაფერი ხდება თქვენს თვალწინ და მე ასე ვთვლი, რომ მე ამ ეტაპზე რომ მოსულიყავი, ერთი წუთით არ დავფიქრდებოდი, პირიქით მოსასწრებად გავთ საქმე, რომ თქვენ გახდეთ ჩვენი პარტნიორებიც, გახდეთ ჩვენი ინვესტორებიც და ძალიან აქტიურად იყოთ ჩართული აი ამ პროცესებში, ხო? ასე რომ, მეგობრებო, აქვე ვიტყოდი კიდევ, რომ შეიძლება ამანაც შემიწყო ხელი, რომ საქართველოს საქმეკალთა გაერთიანების პრეზიდენტი გახლავართ 2016 წლიდან, ბიზნეს აკადემიის ავტორი და ძალიან მინდოდა, რომ ჩამერთო არა მარტო საქართველოს ქალები, მათი აქტიურობით გაგვენვითარებინა ეს პროექტი და მხარდაჭერა გაგვაკეთებინა ანატოლი უნისკისთვის, არა მარტო საქართველოში, არამედ ასევე შევხვდი ქალთველ ქალბატონებს იტალიაშიც, ესპანეთშიც, თურქეთშიც და მათთან მოლაპარაკებად აზერბაიჯანშიც დასაწყისში და მათთან მოლაპარაკებაც მქონდა, რომ ამ პროექტს დიდი მხარდაჭერა დაჭირდებოდა და ჩვენ ყველანი გავერთიანდებოდით და გავაკეთებდით, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ გუნდს. ასე რომ, მეგობრებო, ამის მერე სხვათაშორის აქვე გამოგიცხადებთ, რომ კომპანიას აქ დაგეგმილი ავტომატური ვებინარები, აქ იქნება სტანდარტული ვებინარები, რომელსაც თვითონ კომპანია დააყენებს და ჩვენი მეშვეობით გააკეთებს ამას და ამის მიხედვით, ასე ვთქვათ, იქნება ჩატარებული ყველა ვებინარი, რომელსაც ჩავატარებთ, ხო? ასე რომ გადავიდეთ ახლა საპრეზენტაციო მასალაზე და დავიწყოთ იმაზე საუბარი, თუ ვინ არის ანატოლი უნისკი, რატომ არის საერთოდ მოვლენილი ამ ქვეყანაზე, რა აქვს მისია მას ზოგადად კაცობრიობისათვის და საერთოდ მე ვთვლი, რომ ეს ადამიანი მოვიდა ძალიან დიდი მისიით, პირველი გადაარჩინოს პლანეტა, რომელსაც თვითონ არქმევს ეკოლოგიურად
და ყველა ესეთი კუთხით, მეორე ის რომ თანამედროვე ტრანსპორტი აჩუქოს მომავალთაობას და მესამე შექმნას გარანტიები ხვალინდელი დღის. Და მე ვფიქრობ, რომ ეს გარანტიები არის არამარტო ფინანსებში, არამარტო სოციუმში, არამედ ეს გარანტიები არის ჩვენი ჯანმრთელობის გარანტიები და ხვალინდელი დღის გარანტიები. დღეს დღეობით საქართველოს ბელორუსიაში, ქალაქ მინსკში არის უკვე მათი ცენტრალური ოფისი, თუმცა ეს არ არის ერთი, ახლა ეს უკვე არის დუბაიშიც, ემირატებშიც, სადაც ფაქტიურად იქით მუშაობს ანატოლი უნიცკი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტები ვითარდება დუბაიში და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროექტებზე გამომახვილოთ ყურადღება, ხო? რა თქმა უნდა, ეს ფორმატი მუშაობის, რომელიც მისში მიმდინარეობს, დაიწყო ჯერ კიდევ ძველ დროს, ეს ძველი დრო იყო 2014 წელი. არ არის მეგობრებო ეს გუშინდელი დღე. საკმაოდ ბევრი დრო გავიდა, საკმაოდ დიდი გზა გაიარა ანატოლი უნიცკი, გარდა იმ 40 წლისა, 45 წლისა, რომელიც უკან ქონდა მას, ამის გარდა და შექმნა მან ეკოტექნოპარკი, რომელიც არის მარინა გორკაში. მან ეს ეკოტექნოპარკი შექმნა და დღეს ის მოქმედებაშია. დღეს ბელორუსიის მოქალაქეები ჩადიან, ნახულობენ, იქ ტურისტული სეზონიცა აქვთ უკვე და ასე შემდეგ, ხო? აი, ეხლა მაგალითად, რასაც მე გაჩვენებთ, ეს არის რა თქმა უნდა ძველი სლაიდი, ეს არ არის ახალი და შემდეგ ჩვენ შეხვედრაზე გვექნება აბსოლუტურად განახლებული ყველაფერი, ხო? დრო, რომელიც იყო დარჩენილი 15 ეტაპამდე, ეს დრო აღარ არის. ბიზნეს პლატფორმა და შემოსავლები დღესაც არის მეგობრებო და შეგიძლიათ მე-15 ეტაპზე ეს გამოიყენოთ. საშუალო პროცენტი 2014 წლიდან დღემდე არ შეწყვეტილა და არის, ეს არის ძალიან ეფექტური პროცენტი და რაც უფრო მეტი გექნება ტაქსიები, მით უფრო მეტი სარგებელი გექნებათ. ეს დღესაც არის ასე, მით უმეტეს დღეს უფრო მწავეთ არის. გამომდინარე იქიდან, რომ საინვესტიციო თანხები ბევრად გაიზარდა და აქციების რაოდენობები ბევრად შემცირდა. მაგრამ ჯერ კიდე არის საშუალება და შანსი, ჩვენ გამოვიყაროთ მე-15 ეტაპი და მაქსიმალურად შევძლოთ აქციების შესყიდვა, რომ შემდეგ გული არ დაფწდეს, ხო? ბირჟაზე მონაწილეობაზე ჯერ არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თვითონ კომპანია უკვე იმდენად ძლიერი, რომ მას თვითონ შეუძლია შეიწყიდოს თავისი აქციები უკან, შეიძლება ბირჟაზე არც გავიდეს, მაგრამ რაღაცა პროცენტის დამატებით იყო ასეთი პრეცედენტები, რომ ანატოლი უნიცკიმ უკან შესყიდვა გააკეთა სააქციო პაკეტების და შეიძლება ასეთი მეთოდით განახდება მოგვიციოს და გავაკეთოთ კიდევაც ასეთი სახით. აი, რაც შეეხება განვითარების ტრენინგების პროგრამას, მეგობრებო, აი ეს ტრენინგები დღეს პლატფორმაზე არის ძალიან კარგად მოწოდებული, იქ არის სხვადასხვა ენაზე, ჩვენ შეგვიძლია თუ კი ვიაქტიურებთ ქართულ ენაზეც გავაკეთოთ ეს განვითარების პროგრამა და არის სასერტიფიკაციო პროგრამა დონეების მიხედვით, რომელსაც თვითონ კომპანია აკეთებს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რასაც ქვია განვითარების პროგრამა, ადაპტაციის პროგრამა, აი ამ ადაპტაციის პროგრამას წინ უძღვის, ასე ვთქვათ, დიდი საქმიანობა. ის, რასაც ჩვენ რამდენიმე წლის წინ სერტიფიკატების სახით ვითხოვდით, რომ გვაჩვენეთ ეს სერტიფიკატები, რა აქვს მიღებული, როგორაა დადასტურებული ანატოლი უნიცკის პროექტი, დღეს მას ეს აღარ ჭირდება, მე უბრალოდ ბოლო ჯერ ვატარებ ამ პრეზენტაციას, ნამდვილად არ ჭირდება, დღეს ისეთი სიტუაცია არის. და ეს არის ჩვენი უნიკალური ულამაზესი ტრანსპორტი, რომელიც მარინა გორკაშია გადაღებული ნამდვილი სურათები. ეს არ არის კომპიუტერული, კომპიუტერულად აწყობილი ფორმატი, ეს არის მეგობრებო, რეალური ფორმატი, რომელიც არსებობს, რეალური ტრანსპორტი, რომელიც არსებობს დღეს მარინა გორკაში. ძალიან საინტერესო, ლამაზი, უამრავი ხალხი ჩადის და სხვათა შორის ახლა არის დაგეგმილი ეკოფესტივალი ჩატარდეს დუბაიში. აი ამ დუბაის უმნიშვნელოვანესი ადგილი უჭირავს უკვე, იმიტომ რომ იქ არის ძირითადი ოფისი, იქ არის ახლა უკვე ძირითადი წარმოება და ეს ემსახურება იქ აშენებას, ახალი სისტემების და ახალი სატრანსპორტო გზების აშენებას უკვე იქ, ხო? ის რომ ახლა ჩვენ საუბრობდით, რომ ყველგან კოლაფსებია და სოფლიოში ეს არის მოთხოვნადი და უნდა აუცილებლად უნდა ადამიანი მიხვდეს, რომ ეს მოთხოვნადი ტრანსპორტია, ეს მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს უკვე პრიორიტეტული არის სხვა რამ. ის რაც უკვე დადასტურებულია, დუბაიში არის უკვე რეალური, ასე ვთქვათ, ტრანსპორტი გაკეთებული, ესეც არის ერთ-ერთი სურათი იქიდან, ამას მივახციოთ ყურადღება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
და ფაქტიურად უკვე უნდა ვემზადოთ, ვემზადებოდეთ უკვე დღეს არის ივნისის თვე და უნდა ვემზადებოდეთ ეკოფესტივალისთვის, გავიაროთ და წავიდეთ ყველანი არაბეთში, ემირატებში, სარჟაში კონკრეტულად, სადაც ჩვენ ნახავთ, შევხვდებით კიდევაც აი იმ გუნდს, რომელიც ამაზე მუშაობს და უფრო დეტალებში გაგვარკვევენ, დეტალებში გვაჩვენებენ, რა პერსპექტივა აქვს რეალურად დღეს ამ პროექტს. ამას ყველაფერს ნახავთ, ხო? აი ასეა, მეგობრებო, თუკი ჩვენ გვინდა რომ პრეზენტაცია ვაჩვენოთ რომელიმე ჩვენ სტუმარს, აი ჩვენ სტუმრების გასაგონად მინდა ვთქვა, რომელიმე ჩვენ სტუმარს ვაჩვენოთ პრეზენტაცია, უნდა უბრალოდ ავიღოთ დუბაის სურათები, უნდა ავიღოთ სარჟაში მდებარე პარკის, ტექნიკური პარკის, ესე იგი მონაცემები და ჩვენ ვაჩვენოთ რა იგეგმება იქ, რა პროექტებზე ეწერება ხელი. ძალიან ბევრი ინტერვიუები მიდის ამ ბოლო ხანებში, როგორც კომპანიის დირექტორთან, ასევე მიდის ინტერვიუები ანატოლი უნიცკისთან, ასევე ჩვენი კომპანიის დირექტორთა საბჭო, ეს არის ალექსეი სუხადოევი და ევგენი კუდრიაშოვი და აი ეს ყველაფერი შეგეძლიათ რომ პირველი პირებისგან გაიგოთ მათგან ინფორმაცია. ამ ბოლო ხანებში ჩატარდა ევგენი კუდრიაშოვთან შეხვედრა და მინდა გითხრათ, რომ აღფრთოვანებული დავჩი ამ შეხვედრით, იმდენი სიახლეები მოვისმინე, იმდენი იმედები და იმდენი პერსპექტივები მოვისმინე, რომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა იწება ყველაფერი ჩვენ პლატფორმაზე Skyward Community-ში, ვიდრე იყო აქამდე. აქამდე თუ იყო მხოლოდ აქციების ყიდვა და ასე შემდეგ, ეხლა იწება განვითარება, ეხლა იწება ახალი პროექტები, ახალი პლატფორმები დაემატება, ახალი პროდუქტები დაემატება და მოკლედ ძალიან გაძლიერებულ კომპანიაში ვართ, მეგობრებო, და არ დაკარგოთ ეს ადგილი, არ გადაერთოთ სხვა პროექტებში, იმიტომ რომ აქ გელით უდიდესი სიამოვნება და უდიდესი შემოსავლები, თუკი თქვენ ყურადღებით იქნებით, მეგობრებო, და უნდა იყოთ ყურადღებით ჩემი აზრით. ხო? აი ასეა, მეგობრებო. ეხლა ჩვენ დღეს შეგვიძლია ვილაპარაკოთ უკვე ბევრ რაღაცაზე, არა მარტო ხაზოვან ქალაქებზე, არა მარტო, ეხლა ეს სლაიდები ნამდვილად არის უკვე ძველი, ხო, და ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მეგობრებო, რა გვეთავაზება ჩვენ დღეს პლატფორმაზე, რა გვეთავაზება, ამაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ესე იგი, თუ ჩვენ მაგალითად ეხლა გავხსნით ახალ გვერდს და თუკი შევძლებთ ეხლა მე ამას გავაკეთებ, მეგობრებო, ხო? და მე თქვენ გაჩვენებთ, საინტერესოა ძალიან, მე თქვენ გაჩვენებთ რა შეთავაზებები აქვს დღეს. რა შეთავაზებები აქვს დღეს კომპანიას ადაპტაციის პროგრამასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იახ. აი ასე. ერთი წუთით ეხლავე. კი ბატონო, შემდეგ გავაზერებთ ეკრანს და მე თქვენ გაჩვენებთ, სად რა უნდა ნახოთ, როგორ უნდა შევიდეთ, როგორ უნდა გავერკვიოთ ამ ადაპტაციის პროგრამაში, ხო? ძალიან საინტერესოა. ამიტომ ხო, რაც მთავარი აქვე მინდა გითხრათ, რომ ეცადეთ, რომ თქვენს პლატფორმაზე დააყენოთ ორმაგი აუდენტიფიკაცია, რომ არ შეგექმნათ რაიმე სხვა პრობლემა, თუმცა მუშაობს ამაზე სამსახური. როცა ბოლოსკენ მიდის კომპანია და აქ ძალიან ბევრი ინვესტიციებია გაკეთებული, ეს საყურადღებო ფაქტია, მეგობრებო. საბაზისო სწავლება იწყება უკვე, ეხლა მე გაგიზიარებთ ეკრანს ერთი წუთით. აი ასე. აბა. აი. ესე იგი, უყურეთ. საინტერესო რა არის აქ? აქ საინტერესო ის არის, რომ
როდესაც ვაკეთებთ დემონსტრაციას ჩვენ, ხო? Share. ეხლა წესით უნდა ხედავდეთ თქვენ დემონსტრაციას ეკრანის. აი, აი როგორი საინტერესოა, ნახეთ. ესე იგი, დავხუროთ ეს. დღეს ჩვენ მეგობრებო, უნდა გავიაროთ საკითხი, რომელსაც ქვია ნახოთ აბა თუ გაზიარდა, გაზიარდა თქვენთან? არ გაზიარდა? აი საბაზისო სწავლება, საბაზისო სწავლება, მიაღწიეთ ყურადღება. საბაზისო სწავლება. აი აქედან უყურეთ. აი ასე. ჩანს ხომ? კი ბატონო, აი ეს. ესე იგი უყურეთ საბაზისო სწავლება, რომელსაც უკვე გახსნილია ყველასთვის, მეგობრებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველასთვის არის გახსნილი და ამ საბაზისო სწავლებას ჭირდება რეგისტრაცია. ჩვეულებრივად შევდივართ საბაზისო სწავლებაზე, ჩვეულებრივად შევდივართ, ვისაც აქვს რეგისტრაცია Skyward Community-ს პლატფორმაზე. Skyward Community-ს პლატფორმაზე რეგისტრაცია ნიშნავს, რომ გაქვთ თქვენი ელექტრონული ფოსტა, მისითებული და გაქვთ პაროლი. ზუსტად იგივე მონაცემებით უნდა შეხვიდეთ. თუ მაგალითად ადამიანი არ არის ჩვენი აქციონერი, აი ხა თქვენ აქ სტუმრები არიან დღეს ბევრი, თქვენ უკვე შეგიძლიათ პირდაპირ Skyward Community-ზე კი დარეგისტრირდეთ, აი აქედან დარეგისტრირდეთ. ეს საბაზისო სწავლება. საბაზისო სწავლება ნიშნავს, მეგობრებო, ხო? მე დარეგისტრირებული ვარ და ეხლა არ მიშვებს, მაგრამ როგორი საინტერესოა, ხედავთ. გეპატიჟებით საბაზისო სწავლებაზე. მეგობრებო, უკვე არის ჩართული. აი აქ უნდა გავერკვიოთ, ესე იგი, რომ პირველად გაიშვა პროგრამა საბაზისო სწავლების პარტნიორებისათვის. გამიგეთ, აი გადავრთოთ ახლა ჩვენ ქართულ ვარიანტზე და შეგვიძლია ჩვენ წავიკითხოთ ეს. არ არის ქართული, არის მხოლოდ რუსული ვერსია. არ არის პრობლემა. ესე იგი, ნახეთ, რას წარმოადგენს, არის უნიკალური საშუალება. სწრაფად ჩაერშვათ ბიზნესში, ყველა დეტალები და წვლილმანები პროდუქტთან დაკავშირებით გაერკვიოთ და მიიღოთ აუცილებელი ცოდნა, როგორ გავყიდოთ ეს პროდუქტები. ახლებს შეუძლიათ, რომ თავიანთი პარტნიორები ჩართონ. ეს არის უნიკალური საშუალება და საშუალება, რომ ყველაფერში გავერკვიოთ. ახლებს შეუძლიათ ძალიან მოკლე დროში აითვისონ ყველაფერი მუშაობასთან დაკავშირებით. ლიდერები ავტომატურ პროცესს გაჩვენებენ სწავლების ახლებისათვის. თქვენ ატარებთ თქვენს გუნდს, მიიყვანთ ამ სწავლების პროცესამდე, ასწავლით მას. თქვენი ძალების ეკონომიაც მოხდება და დროის ეკონომიაც. თქვენ შეგიძლიათ ასწავლოთ უფრო მეტ რაოდენობას ხალხისას იმის ხარჯზე, რომ პლატფორმა ასწავლის, ადაპტაციის პროგრამა ასწავლის თქვენს გუნდს იმ ყველა დეტალს, რომელსაც მაგალითად თქვენ ასწავლეთ აქამდე. მოკლედ, პარტნიორები, რომლებიც უკვე ვართ კომპანიაში, მათთვის არის ძალიან გამარტივებული, გაადვილებული აი ამ ინფორმაციის გადაცემა და დუპლიკაცია, რისი ცოდნაც გვაქვს ჩვენ, ხო? მთავარი არის, რომ განვითარდეს კომპანია და განვითარდნენ ადამიანები, რომლებიც ჩვენ პლატფორმაზე მოდიან, ხო? საბაზისო სწავლება, რაც გვაძლევს პარტნიორებისათვის. სწრაფად ვასწავლოთ კლიენტებს, გახდნენ, როგორ გახდნენ პოტენციური კლიენტები, რომ იყიდონ აქციები. უფრო ზუსტად და დაწვრილებით, რას ნიშნავს მიიღო სასარგებლო ინფორმაცია, გარდა იმისა, რომ საბაზისო სწავლებას, გარდა იმისა, რომ საბაზისო სწავლება მოგცენთ ზრდას გაყიდვებში,
ხო? განავითაროთ და გაუმჯობესოთ ახალი ხედვა მოლაპარაკებებისა, მართვისა კლიენტებთან დაკავშირებით. კლიენტებთან ურთიერთობის მართვის და მოლაპარაკებების გაუმჯობესებაზე ლაპარაკი, ხო? უფრო განათლებული ვიყოთ და კომპანია Skyward Community ჩვენი მიზნები განახორციელოთ. იმისათვის რომ კონდეს წვდომა საბაზისო სწავლებასთან, წვდომა კონდეს საბაზისო სწავლებას, უნდა დარეგისტრირდეთ კიდე გარდა ამისა Telegram-ახზე. სწავლება დაიწყება შემდეგი კვირიდან. ახლების საყურადღებოთ, რომლებიც ხარს დაუჭერენ აი ამ გზას სწავლებისაკენ. მათ შეუძლიათ რომ დარეგისტრირდნენ ამ პლატფორმაზე და გაიგონ მისი ძირითადი მექანიზმები. სწავლება ასევე იქნება პატარა ჯგუფებისთვის, თუ კი იქნება ხო, თუ კი იქნებიან ასეთი სურვილები და ამ პლატფორმაზე მაქსიმალურ კომფორტს შეგვქმნით ჩვენ ახალ პარტნიორებს. ჩვენ მოუთმენლად ველით თქვენს მოსვლას, მეგობრებო. როდესაც ჩვენი პარტნიორები დაიწყებენ გამოყენებას ამ ახალი ცოდნის და ახალი უნარების საჭიროების ჩარჩოებში, საჭიროების მასში, საბაზისო სწავლებას, რომ გაზარდონ თავიანთი გაყიდვები და გაუმჯობესონ მთლიანად სამუშაო პროცესი. დარეგისტრირდით და დავიწყოთ. აი აქ წერია ეს. გამიგეთ, აი აქ წერია ეს. ასე რომ მეგობრებო, რეგისტრაციას წინ არაფერი არ უდგას, აი ამ რეგისტრაციაში თქვენ შეგეძლიათ საბაზისო სწავლების რეგისტრაცია გაიაროთ. ამ რეგისტრაციას გაიარეთ აი აქ, სახელით გვარის თქვენი პოსტა და ასე შემდეგ და ეს გიწერეთ რომ ეს სწავლება არის თქვენთვის. და რომ ეს სწავლება არის თქვენთვის, სიახლეებს, მაგალითად ახლესთვის რა არის. თუ არ იცი რა უნდა გააკეთო, როცა მოხვედი, ერთი. ძალიან რთულია შენთვის გაერკვიო ვერიფიკაციაში, ამასაც გასწავლით და რეგისტრაციაში სხვა სიახლეებთან ერთად. და გინდა თუ არა რომ კონდეს სტაბილური გამომუშავება. ეს არის ახალისთვის. პირველი პარტნიორი ვინც არის და კონსულტანტი მათვის იქნება. გინდა შენ სწრაფად Skyward Community-ის პლატფორმაზე ააშენო შენი ბიზნესი. ერთი საკითხი. მეორე არის დიდი ხანია უჭერ მხარს Skyward Community-ის, მაგრამ არ იცი როგორ განვითარდე შემდგომ, ეს მეორე საკითხი და განავითარე შენი თამასა, გაზარდე შენი თამასა, რომ გაზარდო შენი გუნდი. იდეალური თემებია მეგობრებო, კარგად დააკვირდით. ეს არის პარტნიორებისთვის და კონსულტანტებისთვის და ახლა არის ლიდერებისთვის. მე ვთვლი რომ მე ლიდერული გუნდი მყავს და ეს აუცილებლად უნდა იცოდნენ მათ. ლიდერებისთვის არის უკვე დიდი ხანია თქვენ ხართ კომპანიაში. დაიღალეთ ყოველ ჯერზე. აუხსნათ ახლებს ერთი და იგივე და ერთი და იგივე. ეს პირველი საკითხი, რას ვაკეთებ ამ შემთხვევაში. შენ ძალიან გინდა გამარტივო პროცესის სწავლების, როგორ ასწავლო ახლებს. რომ შეამციროს შენი დატვირთვა და დრო გამოიმუშაო, ხო, დრო. ეს არის მეორე საკითხი და მესამე, გინდა აქტუალიზაცია გააკეთო შენი ცოდნის. შენი უნარების, შენი პირადად, ხო? რომ უფრო უკეთესად გააკეთო დელეგირება შენს გუნდში. აი ნახეთ რა საკითხები გვაქვს. აი პირდაპირ მოგინდება რომ ჩართო და ამას ყველაფერს მოусვინო. ეს არის მეგობრებო, პირველი ნაბიჯები ადაპტაციის პლატფორმაზე. შემდეგ ეს დონების მიხედვით ჯერ აკავართ. ჩვენ თუ კი უფრო მეტი გვაქვს თამასა და გინდა რომ წინ გავიხედო და მეტი გავაკეთოთ, ესე იგი ჩვენ გადავდივართ უკვე შემდეგ ეტაპზე. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც მე თქვენ გაგიხსენით, ხო? შემდეგ იქნება მეორე ეტაპი, მესამე ეტაპი და ასე შემდეგ. აი ამ სწავლების პროცესში მეგობრებო, მე ასე ვფიქრობ, რომ რეგისტრაცია აუცილებლად უნდა გააკეთონ ახლებმა საწყისშივე. პლატფორმა იძლევა უნიკალურ საშუალებას, ჯერ თვითონ არის აწყობილი ძალიან კარგად, არის სასწავლო კურსები ბევრი. აქ იქნება ქართული ვერსიაც სასწავლო კურსების, მე ჩავწერ ამ ვერსიებს, თქვენ ამას
Chem gan damoqidebladats moismend, magram me shemizero ro tkveni sidats gasstavlot. Ar mezareba, ar zdromeraneba tkventvis, magram rotsa 21-e saukuneshi arsebobs akhali programebi, ratkomonda chvene siakhlebi unda miviqot. Ratom, imitoro khvaldaze rotsa shemeba akhali produkti, akhali platforma. Isev chveni kompaniida shemotavzebuli, chveni zalyan martivat auqebt algos gundebis ganvitarebas. Ერთუნეთ რომ ეს აი ასე იქნება მეგობრებო ხო როგორი ლამაზად არის მოწყობილი ამაში ჩაწერთ მაგალითად სახელს და გვარს ხო აი ასე აქ ჩაწერთ სახელს და გვარს ფოსტა უნდა ჩავწეროთ ხო ზიაკერე სელიძე ასე ჩაწერთ მეგობრებო აქ იქნება ტელეფონი აი ასე. ხო, აი Telegram-ზე რეგისტრაცია საჭირო, მე ხლა არ მახსოვს ჩემი Telegram-ის რეგისტრაცია და შემდეგ უგიაჭეთ რეგისტრაციას. ესე იგი, თითოეული ადამიანი აქ იქნება, აქ მოხდება ამ აი ამ გვერდზე, იმისათვის რომ მან გაიაროს აი სწავლება, მეგობრებო. აი ასე. ეს არის ინგლისურ და რუსულ ენაზე. Აქ იქნება რუს. აი ნახეთ, ეს არის ენები, რომელზედაც კომპანია დღეს მუშაობს. მაგრამ პრობლემა არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ რუსული ყველამ ვიცით. მეგობრებო, ყველამ ვიცით რუსული და აი ამის მიხედვით გავევლით. გასაგებია? აი ესეა ძვირფასება. ეხლა აი ეს პროგრამა უკვე გაიხსნა, მე თქვენ გილოცავთ. და გადავიდეთ მოდით ინვესტიციებზე, ინვესტირებაზე. როგორ შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ინვესტირება? ეს არის ადაპტაციის პროგრამა. ეხლა არის მეგობრებო პრემიუმ კლუბში შესვლის დახურამდე დარჩა 7 დღე პრემიუმ კლუბში. თქვენთვის ხელმისაწვდომი იქნება კუპონები, ვისაც გაქვთ ეს კუპონები გაჩუქებული და აი მე მაგალითად მაგ გამოყენებული ერთი კუპონი, ხო? და შემდეგ უკვე შეგზე გადახვიდეთ და ნახოთ როგორი დისკონტით არის გაყიდვაში ჩვენი პაკეტები. როგორც 5-იანი განმადებები დარჩა ისევ და იწება $50. ნახეთ როგორი ცოტა აქციები 4250-ია. ამიტომ ეს ისარგებლოთ ყოველთვის ისარგებლეთ იმ აქციებით, რასაც კომპანია გთავაზობთ. ახლების საყურადღებოთ, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ასე. ეს ერთჯერადი შესყიდვები შეგიძლიათ გააკეთოთ აი ესეთი სახით. ასე რომ მეგობრებო, დიდი მადლობა მის დღეს ესწრებოდით. თუ გაქვთ რაიმე შეკითხვები, მე ვფიქრობ, რომ დამისვათ კარგი იქნება. ხო? ამას ყველაფერს თქვენ გამოიყენებთ. გადარიცხვის სისტემებიც აი ასეთი სახით არის ბევრი კრიპტოვალუტის საშუალებით შეგიძლიათ გააკეთოთ გადარიცხვები. ასევე არსებობს Swift გადარიცხვა და გამოიყენეთ ეს აუცილებლად. ორმაგი აუთენტიფიკაცია დააყენეთ თქვენს პლატფორმაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ აი ამაზე გეშევჩერდებით მეგობრებო, ეს არის გადარიცხვის სისტემები და მე ვფიქრობ, რომ აი ამ მარკეტინგული სისტემა, რომელიც თქვენ საშუალებას მოგცემთ, რომ ანაზღაურება გქონდეთ, მე-15 ეტაპია, მაგრამ ამას მეგობრებო დროთა განმავლობაში ძალიან ბევრს აკეთებდნენ. ძალიან ბევრი შემოსავალიც ჰქონდა ჩვენს პარტნიორებს და სარგებლობდნენ მშვენივრად. ამიტომ ვფიქრობ, რომ თქვენ აი ამით უნდა ისარგებლოთ. ეს ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ. აქვე არის მეგობრებო სპეციალური ვებინარები, სპეციალური ბმულებით ადამიანს დაარეგისტრირეთ, რეფერალური ბმული უდიდეს როლს თამაშობს, ასე ვთქვათ, თქვენს გუნდის განვითარებაში, ხო? აი ესეთი სახის რეფერალური ბმულების გვერდიც გვაქვს. პარტნიორების ინსტრუმენტები, ასე წერია, ეს არის სააქციო სერტიფიკატი, რომელსაც თქვენ მიიღებთ და ამავე დროს, ესე იგი, ამ ადაპტაციის პროგრამას გაივლით, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ხო? აი ასე, მეგობრებო. მე მინდა რომ დავამთავრო დღეს ეს ასეთი სურათით. ნახოთ, რომ დუბაიში მიმდინარეობს პროცესები და არის ძალიან კარგად ყველაფერი. დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო.
თუ გაქვთ რაიმე შეკითხვები აქ დამიწერეთ. ხო? აი ასე. დიახ, დიახ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მეგობრებო, რახან არ გაქვთ შეკითხვები, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.